ჩვენიდან დავით მათ მე გახლავართ ლევან წულაძის მეორე მე იგივე საკუთარი თავი აი ასე ორიგინალურად წარმოგიდგინეთ ჩვენი მინიატურა რომელსაც ახლა გავაგზავნებ წარმოგიდგინეთ მინიატურას რომლის სახელწოდება არის ლევან წულაძე საკუთარ თავთან მარტო ლევან წულაძის როლში ლევან წულაძე ლევან წულაძის საკუთარ თავთან როლში დუტას ხერტლაძე დაკტოვებთ მე მადლობთ კარგად ბრძანდებოდეთ წამოდი მეო წამოდი ლევანი და რა თქვაკეთებ და შენაკეთებ და მე ხო საკუთარი თავი ვარ და უნდა გავაკეთო მეც მე კარგადაა რა ამას გადაიღო სპექტაკლი დადგი რაღაც ნორმალური გააკეთე სპექტაკლი რო დადგო და კარგად რო კარგი რაღაცები გადავიღო გავხდები მარჯანიშვილის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი და ვიქნები ესე მარჯანიშვილის სამხატვრო ხელმძღვანელი ა მარჯანიშვილის თეატრის სამხატვრო ნუ კაი გავაკეთეთ ხა დავჯდებოდი ეს ჩემი აზრებია ეს აზრებია აზრებია ბა ფიქრობთ აი და დავჯდებოდი არ იქნებოდა ცუდი არ იქნებოდა ცუდი დავჯდები დავჯდები აჰა დავჯექი საშინაო კაშნე ხომ არ გავიკეთო საშინაო კაშნე ხომ არ გავიკეთო მართალია აი მარჯვნივ გავიხედავ საშინაო კაშნე გდია საშინაო კაშნე სარკაზმია ეს დამცინი ამ კაშნეებზე მე რაშია საქმეც მე ცოტა მოპუტკუნებული ვარ ანუ ჰიფსო ფარავ ამიტი რა იგეშა მოპუტკუნდები შენ შემო მეორე მეო მე რაღაც აღარ ვინ ამას გამფიქრე ეგეთ ეპოქი მე გავიგე კარგი მაშინ მეც დავჯდები დავბდანდი ო რამდენი ხალხი მოსულა რამდენი ხალხი მოსულა მე ხომ მივესალმო ხომ არ მივესალმო რა მივესალმები მივესალმები მივესალმო მივესალმო გამარჯობათ გამარჯობათ მოგესალმები ეტყობა გაუხარდა ჩემიდან ახლა მეტი არა ჩემი მტერი მაგრამ ისე რა თქმა უნდა გახარებდა რა გააბოროტა რა რა უნდა გახარებდა რა მოვედი ადამიანი მე რომ სუკანი გაუხარდა მაგრამ თუ გაუხარდათ? თუ გაუხარდათ? რატომ არ სკანდირებენ? რატომ არ სკანდირებენ? ჭოლა, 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 ჭოლა. აი, გოგონშე, ეს ჩემი ალტერ ეგო ცოტა ამბიციურია და მე მორდებული ადამიანია რომ ბუდიში პაპა. კარგი, და მატრაბაზობა. მადლობთ. ო, ო. რა ხალხი მოსულა? რა ხალხი მოსულა? ეს ვიფიქრე უკვე, კიდე ვიფიქრო? კიდე ვიფიქროთ. ო, რა ხალხი მოსულა? აი ეს ის არ არის? აი ეს ის არ არის? აი ის ის. აი ის ის. დიდი როა. დიდი როა. ეს 258 კილო როაცია. 250, მაგ მაგარი მაგო. ო, აი ეს არის. გამარჯობა, ცუდად ხედავ, გამარჯობათ. მოდი უზანდებით. რიჯა წერი გან, ჩემს აი. 250 კილო როგორ ატიეთ, კაცო? 258. 258 თავილის ვაწია ამდილას. სადამ ძიმე გამე მქონდა და? არა, გამე ხა როგორი მქონდა? კარგი, ამას ყარამეზე ვფიქრო. კარგი მაშინ. ო! ო! აბა. ეს ჯადი სახელოდა გავიწყე. ჯადი სახელოდა გავიწყე, ბუზარბუსარი. ბუზარბუსარი. არა. ბაზარ. არა. რახათლუხუმი. არა, ვაგზალ ბაზარ. შაქარჩურეკი. არა, ესა მინისტრი როა. მინისტრი რო არის, სოზარსუბარი. სოზარსუბარი, ხო. მივესალმები. სვანურად. სვანური ვიცი? იცი, ხოჩალადეგ. ხოჩალაღერ ჩემო ბატონო. და როგორ გიკითხოთ? მაგვარ თხარით ჩემო ბატონო. ვისავლეთ? და მინისტრის დანახვაზე შემომესწავლავთ. აა. ძალიან კარგი. ო! ოხ! ღმერთო ჩემო. ღმერთო ჩემო. ცეკვავენ ვარსკვლავების? ცეკვავენ ვარსკვლავების? ჟიურის წევრი? ჟიურის წევრი? შემაგვიდათ რომ ჩასვე ჟიურიში. შემაგვიდათ რომ ჩასვე. ჟიურიში. ჟიურიში. ისრაელის კულტურის. ისრაელის კულტურის. და სპორტული ცეკვების. და სპორტული ცეკვების.
პრეზიდენტი. პრეზიდენტი სხვა საქმეა. ლიზი მორი. ლიზი მორი ჩაობა. ლიზი მორი, ხალბატონო, ლიზი მორი თქვენ, ლიზი მორი თქვენ ახალ თქვენ მეზობლებს, ლიზი მორი თქვენ ნათესავებს, ლიზი მორი ისრაელს, ლიზი მორი ყველას. არა, არა. არა. ლიზი მორი სახელი და გვარია. ისი. ლიზის. პრეზიდენტი? ხო. ხალბატონო ლიზი. მაგარად ხარჩ. არა, არა, არა. არა. ისრაელის სპორტული ჩემპიონი. სალომ, სალომ. როგორც ამბობთ, პოტიშო გაცრავთ. ცეკვავენ მარშკლავები კარგია. ცეკვავენ მარშკლავები ძალიან კარგია. ჯიური შეჯდომას კარგია. ჯიური შეჯდომას შესანიშნავია. მაგრამ ცეკვავენ მარშკლავებში. ცეკვავენ მარშკლავებში. ხომარ, ხომარ მე ცეკვა. მე აბა მე ნორმალური. ეე ა? მე ვინ ამ ხალხს რა დააშავა თორე? არა, რატო კარგი იქნებოდა? სენამ რა დააშავა, ჩაინგრევა მე კი არ ვიცი. არ ჩაინგრევა, კარგი სცენაო ამბობ. არა, მე ამას არ ვფიქრობ რაღაცნაირად. არა, გეფიქრება. აბა არ მეფიქრე, მეფიქრე. შინაგანი მეფიქრობ. შინაგანი მე მხარი ცეკოს თქო მე ჩემს მეორე პროგრამა მე მგაიფიქრა. მოდი შინაგანმა მე მიცეკოს და მე რეალურმა დავდე და ვუყურო მე. იძლეთ მე ცეკვეთ მე შემოხედავთ როგორ ვიქნები. ლევან წულაძის მეორე მე კონტემპორარი. მე გარკვი რა. მეტი შემიძლია სხვა შორის მე. ბრეიკ დანსი. მეტი პოტენციალი მაქვს. კა. შეიძლება აი ბალეტზე ვფიქრობდა რა თქო. გაზე? ну а балетзе пикет балетзе ეს მე ვარ ხელები უფრო მეტყველი მაქვს მაგრამ ნიჩი არ არის აჰ თუმა მომეწონა უფ დავიღალე კი ძალიან მოწევდა კაცი ვიფიქრე ახლა მე ჯიშდები მოწეგოზე სადაც აკრძალულია გუგული მდე დაგიყურებთ. უფ, უფ, ფიქრობ და ხარამეს თუ ვზივარ და ცირებივი. რას ვაკეთე? რას ვაკეთე? რას ვაკეთე? არა, რას ვაკეთებ გამაგებ. ვეწევი? ვეწევი. მაგრამ კი მაგრამ ხო დავპირდი მანანას? ხო დავპირდი მანანას. სპექტაკლს რომ გამოვუშვებ? სპექტაკლს რომ გამოვუშვებ? დავანებებ თავსო. გამიხმეს ენა მე რამ დამატირებია რა სასულელი. მაგრამ პრემიერის დღესვე დაიწყე ახალი სპექტაკლი. პრემიერის დღესვე დაიწყე ახალი სპექტაკლი. მანდ თავი ვერ დავანებია რა. აი რა გაგინდა. ასე ჩავა ჩაბიწაში რომ სპექტაკლს და მას დარმას თავს არ დავანებებ. გუგლი დაიდა ძინაზე მოვწევ და მოვწევ სანამ. ისე უფრო კარგი სპექტაკლი გამომივიდოდა. ისე უფრო კარგი სპექტაკლი გამომივიდოდა. უკეთესი. უკეთესი. გადასარევი. შესანიშნავი. აღსაფრთოვანებელი. აღსაფრთოვანებელი. მთავარი როლი რომ მიმეცა? მთავარი როლი რომ მიმეცა? ქრისტეს. დუტასთვის. შენა და რატო არ მივეცი რაო? რატო არ მივეცი და? ხო, რატო არ მივეცი, მაინტერესებს. იმიტომ არ მივეცი, თამარი. ხო, რატო არ მივეცი, დამაინტერესა უცებ, რატო არ მივეცი? ეხო. რაო, რაო, ეხო რაო? და ტელევიზიაში ათამაშებს ტრაქს. დიახ, ბატონო. აი, აქ არის უკვე. აა, გამოვიდა და როი ჩვენი ერთ დღეს რო გამოაპანგურებენ ტელევიზიიდან, თელ საქართველოს ჟირიამულის და სიხარულის ქვეშ.
აბანა მოგოხდება თეატრში. აბა მოგოხდება, რატო მოგოხდება? დაიმუშავებს ყველაზე დაბალ ხელფასზე. რატო იმუშავებს? იმიტომ რომ დამიესე დაიმსახურა დაბალ ხელფა, იმასაც მოუხსნი, იმიტომ რომ დააგვიანებ. ყოველ რეპესიაზე დააგვიანებ. პრემიერის წინ პრაგონზე დააგვიანებ, ყავასდანებს იმაში, სპრაგაში თუ რაღაცაში. ამიტომ ერთი თვის კი არა, სამი თვის ხელფას მოუხსნი. ხო, რაგინა, კარგი, კარგი, დავანებოთ ამაზე ფიქს თავი, ეს დუტარამ მომაფიქრა. არ ვიცი, მეკვე შენაბო, მე ხარო. ფიქრობთ? ფიქრობ რაღაცას. მაკარონზე ფიქრობ. მაკარონზე ფიქრო. ენგემრელ მაკარონზე. ენგემრელ მაკარონზე ფიქრო. ბოლონეზე. ბოლონეზე. ჩაფენე. ჩუდა გადახარშული. ოტნა მაგალითი. აი ხო იტალიაში ეს მომატყანო გადახარშული. აი ხში ვარ რა მოდის, კაი. ამოი მაკამოსარე. ცოტა მოცარელა. ამათ რა? ზამა, ამა ვისა? ხავს. არა, ხო უნდა წავიდეთ ახლა, მაკარონი უნდა გამოვნა. მე ხახს აუყვარ. ხავს ხარ უთხრათ რეპეტიცია რამე შემომენიშნა უთხრათ. რეპეტიცია შემომენიშნა და წავიდე აქი და. რატომაც არა. აი უნდა მოსოთ უთხრათ ყვილი ამ ადამიანზე. არა მე ამას ვერ გავაკეთებ. კარგი, უკაცრავა ესე მოხდა რომ მაკარონი რეპეტიცია მაქვს. ძალიან დიდ ბოდიში მოულოდნელად და დამენიშნა რეპეტიცია ხო რეპეტიცია სამბავი. დაკავება გადამშვიდობებით ჩემი სიყვარულისა და გულისა. გამოიწერეთ ემიგრანტ TV, მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.